გამარჯობათ მეგობრებო. დღეს ჩვენ უნდა ვისწავლოთ ძალიან მაგარი რაღაცა, ანუ დღეს ჩვენ უნდა ვისწავლოთ როგორ უნდა გავაკეთოთ ადამიანი, ანუ ჩვეულებრივი ადამიანი და ამ ყველაფერს დაესწრება ჩემი ძმა დავითი. გამარჯობა დავით. და მოკლედ მეგობრებო, სანამ ვიდეო დაიწყება, მინდა რომ თქვა რაღაცა წინა ვიდეოს შესახებ, აი მაიმუზე რო იყო wireframe-ით, ხო? ანუ გადასვლის ეფექტი. როგორ უნდა გავაკეთოთ აიკოსფიერი, აი როგორც ხედავთ, აი აქვს სიუზეინი, მაიმუნი, სიუზეინი. აი აქ რო მოდის ხო ეს მაიმუნი რო ჩნდება, ხო აი აქ აიკოსფიერი არის, ეფარება რაღაცა, ხო? და როგორ უნდა გავაკეთოთ ეს აიკოსფიერი? თვითონ დასანახადაც ცუდია. ამიტომაც ეს რო გავაკეთოთ ახლა ჩვენი ეს აიკოსფიერი, რა თქმა უნდა, hide h-ით არ გვიშველის. ჩვენ აი აქ ახლა უნდა გადავიდეთ რომ კუბი გაქრეს. აი აქ object properties, აქ ხო და ქვევით ჩამოხვალ და უნდა იპოვო visibility. და visibility-ში გამორთავ renders. ნუ შეგიძლია viewport-ით გამორთავ, მაგრამ იყოს ახლა აქ viewport-ი ჩართული. ახლა აი აქ კამერას ოდესაც ვხედავთ, როგორც ხედავთ, აი აქ viewport-ში არის კუბი. როგორც ჩანს ხო? მაგრამ როდესაც ჩვენ renders გავუკეთებთ და render image, იგივე F12, მაშინ ჩვენი კუბი არ გამოჩნდება. ეს იმიტომ არ ჩანს, რომ ჩვენ object property-ში გამოვთეთ visibility render-ში. ამიტომაც აი ახლა არ გამოჩნდება კუბი, როგორც გითხარით, აი არ გამოჩნდა და აი ამით შეგიძლიათ ნებისმიერი ობიექტი ესე უბრალოდ გააქროთ, მაგრამ როდესაც ძალიან დიდ როლს ასრულებს თქვენ ვიდეოში, მაგრამ არ გინდათ რომ გამოჩნდეს, ხო? და დაიწყო არდადეგები ამით დაგემშვიდობებით და აბა მომავალ შეხვედრამდე. აქ ხო? ჩვენ აქ ბლენდერში აი კუბი რო გვაქვს, ამ კუბს ჩვენ ახლა წავშლით. delete და x delete და shift a plane, ხო? plane დავამატოთ და გადავიდეთ tab edit mode-ში. და ახლა აი აქ edit mode-ში რა უნდა ვქნათ ახლა ჩვენ? ახლა ჩვენ აქ edit mode-ში ეს plane იმდენად უნდა დავაპატარავთ, რომ მარტო ერთი წერტილი ჩანდეს. ანუ merge უნდა გავუკეთოთ. merge at center. აი, merge at center. okay? მანდალი. merge at center. ანუ ახლა ეს ჩვენ აქეთ გავუწიოთ, აგერ როგორც ხედავთ ეს წრე, აგერ აი აქ დადეს, ხო? ესე იგი, ახლა მოკლედ მოდი ეს ამ წრეს დავუმატოთ ახლა ჩვენ modifier-ი. ანუ modifier-ი, რომ შემდეგ extrude რო გავუკეთოთ, აი ნახეთ extrude რო გავუკეთოთ, ხო, ეს ახლა ჩვეულებრივი ერთი ხაზია და ერთი ტოტი და აქ edit mode-ინა რო გამოვიდეთ ეს ტოტი და აქ რო წავშალოთ, ხო, არ ჩანს ფაქტიურად, ხო? და ამიტომაც ეს ახლა ჩვენ რო გამოვაჩინოთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ამისთვის გვინდა რომ დავუმატოთ აი ამ ბატონ planes modifier-ი სახელად skin-ი. და აი ამ skin modifier-ით, რა თქმა უნდა, edit mode-ში ვრჩებით და როგორც ვითით, ხო, ეს რა თქმა უნდა ახლა პატარა კუბით იქნება და ჩვეულებრივი ესით გავადიდებთ, ხო? მაგრამ არ ხდება ეგრე. ამ შემთხვევაში ჩვენ skin-ში, ხო, უნდა გავადიდოთ Ctrl A-ით. Ctrl A. და ესე, ნუ შეგვიძლია ჩვენ კიდე გავადიდოთ Ctrl A-X და როგორც ხედავთ უკვე X-ში დაპატარავდა, ანუ დაბრწყდა, ხო? Ctrl A-X. შეგვიძლია Ctrl A-Y და Y-ში გავადიდოთ, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა ახლა ბოლომდე Ctrl A, ხო? Ctrl A. და თუ არ გინდათ ეს კლავიატურით გამოყენება, ну რა თქმა უნდა, აი radius x და radius y. ანუ ეს radius x and radius y 1.850. და ის ზუსტად. აი ეს. ამიტომაც ახლა მოდი ჩვენ ეს კუბი ესე ცოტა დავაპატარავთ. ეს შევწიოთ. ესე. ხო, რო შევწიე, მე დავაწეხი კლავიატურაზე n-ს. n. ხო, ბოდიში. ხო, ახლა მოდი ეს ამ კუბს დავუმატოთ ჩვენ თვითონ subdivision surface, ანუ subdivide-ი გავუკეთოთ და აი აქ დაბლა ჩამოვიდეთ, მომიცადეთ, ამას ცოტა მაყლავწევ. აი აქ levels viewport, აქ იყოს 2 და render-იც 2. ეს ყველა ერთად უნდა იწიოს. და როგორც ხედავთ, ახლა ამას Ctrl A როა გავზადოთ, ესე იგი ესეთი წრე გვაქვს. მოდი ახლა ამ წრეს, ანუ უფრო სახალისო რო გახდეს აქ ყველაფერი, მოდი ელფერი მივცეთ, ეს რაღაც ახალია დიახ. მოკლედ, ანუ აქ შევალთ, აი აქ, shading-ში და matte cap და კიდე დავაწვევით ამ სფეროს და ავირჩიოთ აი ამას. ხო, მაგარია. მაგრამ ეს ახლა render-ში არ გამოჩნდება, render-ში გამოჩნდება როგორც ნაცრისფერი სფერო. და ანუ შოს იყოს როგორც ნაცრისფერი სფერო, მაგრამ ჯერჯერობით დავტოვოთ ესე ჩვენი ეს სფერო, გამოჩნდეს ნაცრისფერი, მაგრამ ჩვენ ახლა ჩვენთვის უფრო რო გავახალისოთ, ასე ვთქვათ,
გქონდეს ესეთი სფერო. მოკლედ ახლა ეს სფერო GZ ავწიოთ მაღლა. ნუ სფერო ეგ არ არის, plane-ია. და ახლა დავუმატოთ modifier-ი mirror-ი. ანუ mirror რა შევა? ანუ extrude რო გავუკეთოთ, ბოდიში. mirror-ი უნდა ავირჩიოთ, რა თქმა უნდა, y-ზე, რადგან ნახეთ, აქ y-axis-ია ეს მწვანე ხაზი არის y. ხო და ამიტომაც mirror-ი უნდა ავირჩიოთ y-ზე და არა x-ზე, ხო? ეგ უნდა გამორთოთ ეს x-ი და y ავირჩიოთ. და ახლა extrude რო გავაკეთოთ, ხო, ნახეთ, ახლა ორივე მხარე ესე გამოიწია, ხო? აი, ახლა ჩვენ ეს უკვე პროგრესია, რადგან ეს extrude რო გავაკეთეთ, ხო, მოდი extrude y გავაკეთოთ. აი ეს უკვე არის ფეხები. ანუ წელი. ხო? აი ესე, ხო? მაგრამ ახლა ჩვენ ესენი ანუ როგორც ხედავთ, აქ არის დაშორებული ესენი. და რო შევაერთოთ, რა უნდა ვქნათ? აი აქ mirror-ში შევალთ, აი ეს mirror-ი ახლა ცოტა გამოვწიოთ, ხო? აი ესე და აგერ აი აქ merge რო არის 0.01-ის მაგიროა ჩავწერთ 0.2-ს. 0.2 არა, 2. რადგან ეს ძალიან პატარაა merge და როგორც ხედავთ, ესენი უკვე გაერთიანდა, აი. ხო? გაერთიანდა. ეხლა ჩვენ აქ კიდე აქ ძალიან დაგჭირდება, აი, ესეთ ბოდიში, modifier-ები გვინდა. ბოდიში. დაგჭირდება X-ray-ის ხედვა, ანუ ყველაფერს ერთმანეთში აჩენს, ანუ ყველაფერი ჩანს, აი, მაგალითად ეხლა ჩვენ აქ რო კუბი დავუმატოთ, ხო? აი, კუბი გამოჩნდება, როგორც ხედავთ, აი, დავთ. ანუ აი, კუბის შიგნით ჩანს, ხო, ყველაფერი, აი. G რო ავწიოთ, ესეთ აი ეს. ჩანს კუბის შიგნით ყველაფერი. მაგრამ ზოგადად ეს X-ray რო გამოვთოთ და ისე რო დავამატოთ კუბი, ხო, მაშინ ეს აჭირს ამ კუბს. აი მაგალითად აი edit mode-იდან რო გამოვიდეთ ხო და აი აქ რო დავამატოთ ხო კუბი, აი ესე. და ამ კუბს და გავაკეთოთ X-ray. აი ხედავთ X-ray-ში, როგორ არის. ნახე X-ray-ში ყველაფერი ჩანს, ხო? ამიტომაც ეგ არის ძალიან გამოსადეგი X-ray. ხო, მოკლედ გადავიდეთ ახლა აქ edit mode-ში, ამ plane-ის. და ახლა აი ამას შევიძმეიცინეს. ამას აი აქაც გავაკეთოთ extrude და double. აი ეს ფეხები. აი ეს ლამაზი ფეხები. მოდი ახლა ამ ფეხებს კიდე ფეხის თითები გავუკეთოთ, აი ესე. ნახეთ რა ლამაზია. ანუ უკვე ჩვენ აქ ფეხები გვაქვს, რაც მთავარია პროგრესი. ანუ ახლა ჩვენ აქ ვაკეთებთ stickmans. ხო და მე ეს უნდა გადავაქციოთ ადამიანად. ამას სასაცილო საყვარელ ადამიანად. მოკლედ ახლა ამასაც extrude და რა თქმა უნდა z მაღლა ვწიოთ. შემდეგ აქ extrude და აი ესე, ხო? ნუ ხო. x-axis-იდან შევხედოთ და extrude და აი ესე. ეს იქნება ჩვენი ხელები, ორივე ხელი, მაგრამ მგონი ნამეტანი მოკლე აქ, ამიტომაც დავუგრძელოთ ცოტა. აი ესე. რა გძელია. ესე და GZ რო ჩამოვუწიოთ, ეს შემთხვევა. კაი, მაპატიეთ. extrude, კაი, ესე ქონდეს ხელები. ხო? ესე ქონდეს ხო ხელები. ესე ქონდეს ხელები. ხო, ესე ქონდეს. ხო, აი მშვენი ერიხელებია. კარგი, ესე იგი ფეხებიც კარგია, ნუ ფეხები ხო ცოტა არ არის კარგად გრძელი, მაგრამ კაი არა უშავს. ფეხები არ ქონდეს გრძელი. კარგი, ეს ახლა მაღლა ავწიოთ, რომ ეს იყოს ვითომ Z და კისერი S და extrude და Z, ეგეც ჩვენი თავი, ხო? ეგე ჩვენი თავი, ხო. ეხლა მოდი ჯერ თავი დავიწყოთ პირდაპირ და ეს თავი გვინდა რომ ეხლა ჩვენ ლუგალი იყოს. და თქვენ ალბათ იფიქრებდით რომ აი ამ ზედას მონიშნავ და Ctrl-A და გაზრდით, მაგრამ როგორც ხედავთ უკვე ძალიან ცუდი შედეგია. ხო. მაგრამ ჩვენ აი ეს თავი ხო ჩვენთვის აი ეს. აი არაფერს არ წარმოადგენს. ჩვენ აქ გვინდა რომ აი აქ გადავიდეთ ლუპქატში. აი კიდე დაგჭირდა ჩვენ ლუპქატი. Blender ფუნდამენტალებში რო აგიხსენით. ავირჩევთ აი ამ ლუპქატს აი აქ შუაში და Ctrl-A და გავზრდით. სასრულ ზომამდე. ნუ ეს ახლა არ არის ლამაზი, რა თქმა უნდა და ახლა ეს უნდა გავალამაზოთ, ხო? ამიტომაც დავაჭერთ ანუ bevel-ს გავუკეთებთ, ოღონდ არა Ctrl-B-ით, არამედ Ctrl-Shift-B-ით. ანუ ეს რას აკეთებს? აი აქ უფრო გვიკეთებს უფრო ლამაზ ელფერს, ხო? ანუ ეს ახლა ეს ნახეთ, აი აქ ორი ცალი ვერტისი რო გვაქვს, ხო? ესენი აქამდე ახლა უნდა ავწევთ ისე რომ აი ზუსტად აი ესე იყოს, ხო? როგორც ხედავთ ეს უკვე ძალიან დიდი თავია.
ამიტომ ამას ავიჩევთ და Control A და დავაპატარო ცოტა. ხედავთ რა ლამაზია უკვე თავი. ვაუ. ეხლა როგორც ხედავთ ამ თავს ნიკაპი არა აქვს და ამიტომაც შეგვიძლია ეს კისერი გავწიოთ უკან. ვაუ. ეს ნიკაპი ესე გვაქვს ხო? ეს მშვენიერ. ესე როგორც ხედავთ თავი უკვე გვაქვს. ეხლა მოდი აი ეს წელი ხო გავადიდოთ. Control 8 დამიჯერეთ. მინდეთ. შეხედეთ ზევით ტანიც გაიზარდა ხო? მაგრამ ფეხები ცოტა ისეთ მდგომარეობაში, ამიტომაც შეგვიძლია ეს ფეხები ჩამოვწიოთ და ბლა ეს ესე ერთმანეთს ესე შევერთოთ. ესე ლამაზი ტანი გამოგვივიდა, როგორც ხედავთ. ეხლა შეგვიძლია აი აქ ეს Control 8 ესეც გავზარდოთ. ესე. ხო, ესეთი ლამაზი ტანი გამოგვივიდა. ხო. მშვენიერ. ეხლა ჩვენ მაგალითად გვინდა რომ აი ეს ამ ტანს გავუკეთოთ ანიმაცია და რანაირად უნდა გავუკეთოთ, ხო? ამით შეიძლება ამ ტანს ანიმაცია გავუკეთოთ იმით, რომ ესე იგი ჯერ გამოვალთ tab-ით mode-დან, შემდეგ დავაჭერთ მაუსი, თუ კომპიუტერის მაუსს ხმარობთ, რა თქმა უნდა, მარჯვენა ღილაკს და თუ არა და თუ ლეპტოპს ხმარობთ, მაშინ მარჯვენა ქვედა კუთხეში ღილაკი როა, იმას დააჭერთ და აი აქ convert to სიპოვით, shade flat და აქ უსხმევით. მოკლედ ხო, რას ვამბობდი, ანუ აქ მარჯვენა ქვედა კუთხეში ღილაკი როა, convert to და mesh და ეს ახლა ჩვენ აქ ცალკე გვექნება mesh-ი არანაირი მოდიფაიერებით და ეხლა edit mode-ში რო გადავიდეთ, აი ესეთი რაღაც ფერი გვექნება, ხო? შეგვიძლია აქ ავჩიოთ წახნაგების არჩევა და უფრო ისე იქნება X-ray გამოვთოთ შეგვიძლია და აი ჩვენი კაცუნოც ძალიან ლამაზია. და თან ძალიან მარტივად გავაკეთეთ, ხო? ნახეთ რა საყვარელი კაცუნა. კარგი, მოდი ახლა ამ კაცუნას ჩვენ უნდა დავუმატოთ ძვლები. ძვლები, ანუ ძვლებით რო იმოძრაოს, ხო? მოკლედ ესე იგი ძვლები რო დავამატოთ, ამისთვის ჩვენ გვჭირდება shift A და აქ ჩვენ უნდა ჩამოვიდეთ Armature და single bone. ნუ მე აქ დამატებული მაქვს human, metallic, animals, აქ bird და shark, wolf, horse, cat, აქ basic human metallic, basic quadruped metallic, მაგრამ ჩვენ დავაჭოთ ახლა single bone. ხო? ესე იგი, ეხლა აი ამ single bone რო აი ეს ძვალი აი აგერ არის ეს ძვალი, აი აქ არის. ეხლა ეს ძვალი მაღლა რო ავწიოთ ხო, როგორც ხედავთ, აი აქ იფარება, ანუ აღარ არის შევიდა და ხო. ხო, ანუ მოკლედ რა იფარება. და ეს რომ არ დაიფაროს, ხო? ამიტომაც ახლა ჩვენ უნდა გავუკეთოთ ისე რომ, ანუ ეს რომ არ დაიფაროს, შევალთ აი აქ, ესე. აი აქ object-ში. Object properties და უნდა ჩავთოთ viewport display, მოდიში. Viewport display და აი აქ ჩვენ უნდა ავირჩიოთ in front. და როგორც ხედავთ უკვე წინ ჩანს ყველაფერი, ანუ წინ შიგნით არის, მაგრამ ჩანს მაინც, ხო? ანუ ეს უფრო გაგვიმარტივებს, რომ უფრო მარტივად გავაკეთოთ ყველაფერი. კარგი, ესე იგი, მოდი ეს ახლა ცოტა ისე დავხუროთ, რომ უფრო დიდად ჩანდეს ყველაფერი. ხო. ესე იგი, ეს Armature ახლა ჩვენ ცოტა გავზარდოთ საიზი, ხო? ესე. ანუ წელი რო გავუკეთოთ. შემდეგ tab edit mode და ავირჩიოთ Armature ზედა მხარეს, შუა ნაწილი არ აირჩიოთ, რადგან ამ შემთხვევაში ბოლომდე ირჩიოთ Armatures და ეგ ჩვენ არ გვინდა. ამიტომაც ესე იგი ზედა ნაწილს ავირჩევთ და გავუკეთოთ extrude Z და მაღლა ავწიოთ აი ესე. ხო? ეს ჩვენი ესე წელის კიდე ერთი ნაწილი, ეს extrude Z კიდევ ერთი ნაწილი და extrude Z, ანუ კიდევ ერთი ნაწილი აი აქ ეს კისერი იყოს და extrude Z ეს კიდევ ერთი ნაწილი ეს იქნება თავი. ხო? რო ისე ამოძრაოს თავი. და კისერიც რაღაცა მოძრაობს ესე გააკეთებს, ხო? ესე იგი, ახლა მოდი გავაკეთოთ მხრები. ესე იგი, ავირჩიოთ აი აქ, აი ამას და extrude ზუსტად აი აქ. და მე შემდეგ აი აქიდან იწყება ეს არის მხარი, ესე იგი, აი ეს არის მხარი, ხო? აქიდან იწყება მე ყველაფერი, მოდი ესე იგი extrude გავუკეთოთ ესე. შემდეგ extrude გავუკეთოთ ესე და extrude გავუკეთოთ ესე კიდე. ხო, ეხლა მოდი გავაკეთოთ ფეხები.
მაგრამ ჯერ ნახეთ მხარის მარჯვენა ნაწილს ნუ გააკეთებთ მარჯვენა ნაწილს მხარის, რადგან მე რაღაცას გასწავლით რომ ანუ დრო რო დაზოგოთ. მოკლედ ესე იგი ახლა ფეხი გავაკეთოთ, ესე იგი აქ extrude ესე ფეხი ესე extrude ესე extrude down extrude დაბლა ესე. ეხლა შევხედოთ -y axis და extrude ესე ფეხი როგორც აი ესე რომ ამოძრაოს თავის. ხო, ეხლა როგორც ხედავთ ესე იგი ტანის ნახევარი უკვე გაკეთებული გვაქვს. აი ეს გვინდა რომ ჩვენ ანუ იგივე გავაკეთოთ, აი აქ ოღონდ ზუსტად იგივენაირად რო იყოს, ხო? მოდი ჯერ ესე შევხედოთ რომ რამე შეცდომან ხო არ დაუშვით, ანუ სხეულიდან ხო არ არის გამოსული ეს ძვლები. მაგრამ არა არის გამოსული, რაც თავალია. ესე იგი ეხლა რა შვებით? ვიღებთ აი ამას ვირჩევთ, აი ამას ზუსტად ამას თავის ამით, კიდე ამასაც ვირჩევთ, თლიან ფეხებს აი აქ ყველაფერს და shift D და Y აი აქ. ესე. და ეხლა ხო რა თქმა უნდა ჯღანია და ეხლა ჩვენ აქ ალბათ rotate Z და რაღაც ესე ვიზამთ, მაგრამ ეს რაღაც ზუსტი რო არ იყოს და რაღაცა ესე რო არ ვიწვალოთ, ხო? ამიტომაც control უნდა გამოიყენოთ ესეთი shortcut-ი, ასე თქვა, control M და Y. control M Y. ანუ mirror-ს აკეთებს. როგორც ჩვენ აი ამ კაცუნას გავუკეთოთ mirror-ი. ხო? აი ესე, ლამაზად. ცოტა გავუწიოთ. აი აქ. აი ესე. ზუსტად იყოს, ხო? მოიცადეთ? ცოტა მივწიოთ შიგნით. აი ზუსტად რო იყოს. აი ფეხებს რო დავაკვირდეთ, ხო? აი ფეხებს დააკვირდით, აი ზუსტად იგივენაირად რო ქონდეს. აი ესე, ხო? აი ესე. ხო, ეხლა ეს ძვალი გვაქვს. მაგრამ შეხედეთ, ესე იგი tab edit mode-დან რო გადმოვიდეთ, ხო და ეს ძვალი რო ავირჩიოთ და აი აქ object mode-დან pose mode-ზე რო გადავიდეთ, აი ეს ძვლები როგორც ხედავთ არ მოძრაობს. მაგრამ ხელი არ მიყვება. აი ესეც რო G რო ავამოძრაოთ არ მიყვება, ხო? ამიტომაც ჩვენ ეს ყველაფერი რომ ანუ ეს კაცუნა რო წაყვეს ამ ყველაფერს, ჩვენ ამისთვის უნდა გავაკეთოთ ესეთი რამ. ავირჩიოთ ეს კაცუნა, ჯერ ეს კაცუნა, შემდეგ ავირჩიოთ ძვლები და დავაჭიროთ კლავიატურაზე Ctrl P. და უნდა ავირჩიოთ with automatic weights. აუცილებლად. დავაჭერთ with automatic weights და შემდეგ object mode-დან გადავალთ pose mode-ში. და აი ამას როდესაც გადმოვატრიალებთ, მიყვება ჩვენი კაცუნა. აი ესეც რომ გავწიოთ მიყვება. აი ფეხიც რო გამოვუტრიალთ მიყვება. მევცეკვავ. მოდი რამე ვითომ ახტა და ისეთი ფორმა მივცეთ რომ ვითომ ახტა. ჰოპ, აი ესე. ელო, აი და ესე. ხო. უი, აი ნახეთ edit mode-ში object mode-ი. ხო, აი ესე. კაცუნა ახტა. ეხლა აი აქ ჩვენ ეს რო ვეჩიოთ, ხო, ანუ ეს show overlays რო გამოვხდოთ, ხო? ანუ ეს Armature-ი აღარ ჩანს, არც rendered view-შიც აღარ ჩანს ეს Armature. ეს კაცუნა ახტა, ხო? მაგრამ ეხლა ამ კაცუნას გვინდა რომ ჩვენ ანიმაცია გავუკეთოთ. რა თქმა უნდა, ანიმაცია გავაკეთოთ, მოდი ამ კაცუნაზე. ამიტომაც ეხლა ჩვენ აქ ავირჩევთ ჩვენ Armatures. მოდი Ctrl-C. ყველაფერი თავის ადგილას დავაბრუნოთ, ხელები, ფეხები, ყველაფერი. ესე. ვითომ საწყის ფორმაში დგას. ესე იგი ამ კონტროლს ესე იგი საწყის ფორმაში ესე ხელი ჩამოვუწიოთ. ესეც ხელი ჩამოვუწიოთ. ეს ხელი ესე. ეს ხელიც ესე. ეს როგორც ხედავთ ჩვენი კაცუნა შვენიერ პოზიციაშია. ხო, რა ვიცი შვენიერი. მოიცადეთ ეს. ზასაც ვარ ვიცილება. ხო. კარგი, მოკლედ ესე იგი ეს რა თქმა უნდა ეს ძვლებიც ძალიან მაგარია და ეხლა ნახეთ ეხლა რას ვიზამ. ეხლა ეს კაცუნა გვინდა რომ ახტეს. ანუ, კარგი, მოდი ეხლა ავახტუნთ. ესე იგი ანუ ეს ესე ეხლა დგას, ავირჩიოთ აი ეს Armature-ი, ხო? და პირდაპირ გავაკეთოთ ეხლა ესეთი რამ. Insert location and rotation, ორივე. Location and rotation. შემდეგ გადავალთ frame 10-ზე და R აი ესე. R insert location and rotation. აი ეს, ხო? შემდეგ ეხლა იგივეს უკან გადავალთ. აი ამასაც იგივეს გავუკეთებთ, აი ამასაც insert
location and rotation. მერე 10-ზე გადავალთ და R insert location and rotation. ხო. ეხლა ჩვენ აქაც იგივეს გავაკეთებთ. ესე იგი insert location and rotation. მერე გადავალთ მე-1000-ზე R ესე. აქაც I and location and rotation. შემდეგ უკან ამას ავირჩევთ insert location and rotation. და მე-1000-ზე ეს ვაა location and rotation და მოვიწყდა insert R I S insert location and rotation. ეხლა ჩვენ ეს keyframe-ები შეგვიძლია ესეც ავირჩიოთ და ესეც ავირჩიოთ. რადგან ყველა ძველზე გვაქვს ჩვენ ეხლა keyframe-ები და ამიტომ shift D 20-ზე გადავიტანოთ shift D ესე 40-ზე გაიხარა shift D და ეხლა ხო ეს ხო ეცაც შეიძლება shift-ის, მაგრამ არ გვინდა ჩვენ ახლა ამოთი დავიფიქრეთ, ხო და როგორც ხედავთ, მან ხელი აწია. ხო, რაც თავარია აწია ხელი. ეხლა მოდი აი ეს მიავირჩიოთ და shift D გადმოვიტანოთ აი აქ 25-ზე. ესეც ავირჩი. მარტო როგორ მაწოლებს? ავირჩიოთ. შენია shift D ესეც გადმოვიტანოთ აქ. ესეც ავირჩიოთ, მოიცადეთ. shift D ესეც გადმოვიტანოთ აქ და გეტყვით რატომაც გადმომაქ. shift D ესეც გადმოვიტანოთ აქ და მგონი ერთი დაგვჭო მარტო. კი, წესი და გამით ერთი shift D. არა. რამდენია? მოიცადე ნახოთ. აგერე shift D მედი ახლა შევწევს ამას ოპა ჩა ეს არ გვაქვს ჩვენ არჩეული ახლა არჩიოთ shift D და გადმოვიტანოთ ესეც 25-მდე ეს ხო ეს ახლა რა შევით ანუ ახტომის დროს ესე ხელებს რო აწევს მე კიდე ჩამოწევს და ეხლა მოდი გავაკეთოთ ფეხების ანიმაცია, რა თქმა უნდა. კარგი, ესე იგი აქ გავაკეთოთ, ესე იგი აქ ესე. აქ ფეხები მოდი ეხლა უფრო რომ ახტომას გავდეს, ფეხები აი ესე მოიხაროს. ესე. იკუზები. მოიცადე როგორ იხრება ფეხი. ეს ეგ რო არ თქო, მაგრამ აი რომ მოხაროს ფეხი პედაპირ მნიშვნელობით. მოიცადე? ამასავეჩო. G. Divis. გაი. ესე იგი, კარგი, მაშინ ეხლა მე ამას როგორ ვიზამ? ესე იგი, ამას ესე გამოვწევ. ამ ფეხს გავასწორებ. და მთლიან ტანს შემდეგ ჩამოვწევ. ხო? კარგი. მოდი ეს სანამ თვითონ ეს ახტომის ანიმაციაზე გადავიდოდეთ. თვითონ ესე იგი ამ ფეხებს გავუკეთოთ ანიმაცია. დავით დაჭექით თუ შეიძლება. და თუ გინდა გადიოთ ხითო. კარგი. ესე იგი მოდი ახლა ეს ავწიოთ ეს. ანუ insert მოდი ეს ხო? ანუ როცა ხდება. wait. და ხო, ეს გაი. შენია. ესე იგი insert location and rotation. გადავიდეთ მე-10-ზე. R insert location and rotation. ხო, location and rotation. ეხლა იგივე ვშვებით ამ ფეხზეც. ნუ ყველაფერი იგივე მეორდება, მოკლედ მე-10-ზე. თუ გინდათ ანიმაციას უნდა გააკეთებთ, მაგრამ ბარისთვის არის ბატონი. რომ ანიმაცია არ გავაკეთოთ, ანუ სხვა რისთვის. ხო? ესე insert location and rotation. ეს ხო კიდე ერთხელ ახლა აქაც იგივე გავაკეთოთ insert location and rotation და მე-10-ზე R დამიჯერეთ ძალიან სახალისოა insert location and rotation მერე კიდე უკან მერე აქ
insert location and rotation. და მეათეზე ესეც გავასწოროთ ესე. insert location and rotation. ესე იგი როგორც ხედავთ, ჩვენ აქ ახტომის ანიმაცია უკვე გვაქვს. ой, ხო, ფეხების ჩამოწევა დამავწყდა. ავირჩიოთ ეს 25-მდე, ზუსტად 25-ზე ვართ, ავირჩიოთ ესენი აქ. და shift-ი გადმოვიტანოთ 25-ზე. აი ეს ჩვენი ესე იგი ხო? ესე იგი ჩვენი ანიმაციაც გვაქვს, ესე იგი ჩვენი object mode-ში გადავიდეთ, ესე იგი აქ full mode object mode, ну, ეხლა შეხედეთ თუ თქვენი ეს character-ი გექნებათ არჩეული, ანუ თქვენი ეს კაცუნა. მაშინ აქ არ გექნება თქვენ აქ object mode მოცემული, აი აქ. თვითონ ეს armature-ი უნდა არჩიოთ. ესე იგი, მოდი ეხლა გავაკეთოთ. კარგი, მოდი ეხლა ეს კაცუნა ავირჩიოთ. ну, ამ კაცუნას რა თქმა უნდა. აი ძვლები. რა თქმა უნდა, ძვლებთან ერთად უნდა ავირჩიოთ, ესე იგი. და ამასთან ერთად insert ბოდიში პირველზე insert location. შემდეგ ეს კაცუნა GZ. სერიოზულად რა? insert location და GZ insert location. ვნახოთ. რა მაგარია, მერთო მეგობრებო, ნახეთ რა მაგარია. ხო ძალიან მაგარია. მუშაობა დღიდა. ხო, ბოჭი, shift image plane. GZ plane. მეცადე კაცუნა სადაც ხიდგა, სუსუპიროთ, სადაც იდგა. აი, აქ იდგა ჩვენი კაცუნა. size 100. ესე იგი, სუდა 100 პირდაპირ კლავიატურაზე მიუთითებთ, ხო და 100-მდე გაგიხრდის. ვაუ, კარგი. ხო, მეცადე 25. ავირჩიოთ ესეც. GZ. ჩვენი plane არ გინდოდა. GZ. აქ. insert location. აი მეგობრებო, ესეთი ძალიან მაგარი ანიმაცია გამოგვივიდა, ხმართ რა მაგარია. ესე იგი, ვნახოთ. ესე კაცუნა ყავს, აგე. კაცოცი. შეედავთ რა მაგარი ანიმაცია. ეს რა თქმა უნდა მხოლოდ ეს ახტომაა, მაგრამ კიდე ძალიან ბევრი ანიმაცია შეგიძლიათ გააკეთოთ ესე. ხო, ეს ახტომაა. ხო, რა მაგარია. შეგვიძლია ეს მილიარდჯერ გავაკეთოთ. ესე იგი, რას გულისხმობ? ანუ Armature-ი ყველაფერი ავირჩიოთ და shift D. ყველაფერს კიდევ ერთხელ გაიმეორებს shift D და აი ყველაფერი კიდევ ერთხელ, აჰა. აი შეხედეთ ეხლა რა მოხდა? Ctrl-Z. ეხლა შეხედეთ რა მოხდა? Armature-ში რო ავირჩიოთ, ხო? ნახეთ, წერა მარტო ფეხებზე გააკეთა ანიმაცია და რატო? იმიტომ რომ object mode pose mode-ში ხო ჩვენ აქ მარტო ფეხები გვაქვს არჩეული. ამიტომაც A ყველას ავირჩევთ. და გამოვათ object mode-დან, ანუ pose mode, object mode. ну ეხლა მე აქ object mode ანუ სულ აქ რო არ ვიწოლო, ხო აი აქ შევედი და ეს shortcut-ი მივეცი და O-ს რო დააჭერ კლავიატურაზე პირდაპირ object mode-ში გადავა, აი tab და O და გადავიდა object mode-ში. ხო. ესე იგი ახლა აქ შეგვიძლია ამას კიდე ერთხელ გავუკეთოთ. ეს ავირჩიოთ. shift D voila. იცი? არა, აქ მინდა. shift D აი აქ. არა, მოიცადე. shift D 70-ზე იყოს მოდი. აჰა, ესე ჩვენი კაცუნა რომელიც დახტის სამჯერ. 1 2 ხელებს ანიმაცია რატო არ აქვს? ხელების ანიმაცია რატო? კაი, მაშინ Armature-ში შევალმე ახლა პირდაპირ Ctrl-Z. ხო. Armature-ს ავირჩევ. Object mode, pose mode. ყველას ავირჩევ. Shift D. კითხავი მოქმედე. არა, რატო? ესე იგი ხელი, აგერ ხელი ხო ისა.
აი ხელი რას გითხულობდა იმას რომ აი shift-ი და ეს რომ 35-მდე რომ წავიღოთ ხო ნახე რაღაცას ვარ აკეთებ. აი ხელი არ მოძრაობს. არ ფეხი. ფეხი? ფეხი როგორ არ მოძრაობს? ფეხი რა მოძრაობს? ესე. ხო, კაი, გასაგებია მივხვდი. კარგი, კონტროლზე. კარგი. რატო? არა, უჩვენებთ წინი მოვიდა ხო და სამუდამო არ შენ ინჟინერი. Object mode. აქ გადავიდეთ. აქ. არა. ესენი. Extend. Extended keyframes guide gitra. Nice. So. ესე კარგი არა უშავს იყოს როგორც არის ეს ჩვენი Armature. Armature კი ჩვენი კაცונה. ეხლა შეგვიძლია ამ კაცუნას კიდე სიარულიც გავაკეთოთ, ანუ სიარულის ანიმაციაც, ანუ object mode, pose mode. მოდი pose mode-საც გავაკეთოთ თავისი shortcut-ი. P. ესე. ხო, და ესე იგი ცალი ფეხით წავა. ესე. რა სერიოზულად? Wow. შეიძლება აცე კუკიდეს. აი მაგალითად ხო? ეს იგი ეს მუტრიალ. პოზით დააყენო. კარატისტის პოზით. ესე იგი კარატისტის პოზა. ესე. მოიცადე? კონტროლზე. ხო. ესე კონტროლს უწევთ. ხო. ეხლა მოდი აქ. ეხლა კარატისტის პოზა. ჰაია. ძალიან დაბალზეა. კარგი მეგობარო, უფრო უნდა აწიო შენი ფეხი. აი ეს დრეი. უფრო უნდა აწიოს. გაიწელა. ეს კაი. ამ ვარჯიში ვასწავლეთ უსვათ. მოდი ახლა იცი როგორ? აი ეს. ავაწევინოთ ფეხი ბოლომდე. აი ეს ძალიან მაგრად შეგიძლიათ ამით გაერთოთ. ესე. რა მაგარია. შეგიძლია ახლა ჩვენ ამ ანიმაციის მეგობარს. Oops. ხო. მოიცადე? ესე. ესე. ხო, ეხლა აი ამ შენ მეგობარს შეგიძლია თვალებიც გავუკეთო. ანუ როგორ დამატებ, ესე იგი. მოდი შენ. Pose mode, object mode, მოიცადე? ესე იგი. ეს ბატონი Armature შეგვიძლია უკვე დავმალოთ აი აქ. Viewport display და არ მოვნიშნოთ in front და შეგვიძლია სამუდამოდ დამალული იყოს ნახვამდის. და ეხლა დავუმატოთ ამას თვალები, დავუმატოთ თვალი. აი ესე shift D აგერ შენი მეორე თვალიც. ეს ჩვენი თვალები. დიდი თვალები აქვს რა მოხდა? ეს ზოღარილია. სასაცილოა. რა სასაცილოა? სერიოზულად სასაცილოა. ხო. შეიცმუს. მოიცადე ეს რესალუჩიოთ შეიცმუს. აი ეს. ეხლა გადავიდეთ აი აქ. ესე. და ეხლა თვალებს აი აქ ვაკეთებ. თვალები უნდა გავუკეთოთ ლამაზი ფერის. მოჩვენებას მოგაგონებს. კარგი. ვინც ნახეთ ჩემი მაიმუნის ვიდეო, შეგიძლიათ აი აქ ამ ნატურას ვოლტები გაუზარდოთ. ამიტომაც ძალიან ასხივებს. 1 მილიონი იყო. მილიონი არ მინდა, კაი ხა. ამდენი აქვს 100,000.
100,000. კარგი შენია. ესე იგი ამ კაცუნას თვალები, მოდი ახლა ამ კაცუნას აი ეს ამას მივცეთ ფერი, მოდი მონაცრიფ. მონაცრისფრო ხო? მონაცრისფრო, ესე იგი აი აქ, მონაცრისფრო. ნიუ. ეხლა შევღებოთ და უფრო მრავალფეროვანი გავხადოთ, ხო? კარგი. 2 hours later. კარგი, შენია ჩაიტო. ესე იგი ახლა აქ base color base color. ხო, base color. base color უნდა იყოს ახლა მონაცრისფრო. ნაცრისფერი. მონაცრისფრო, ნაცრისფერი. აუ, ვისო. კი, ოჩა. ხო, სინათ. ხო. ნაცრისფერი. დარწმუნებული ვარ, რომ ნაცრისფერი მინდა რომ იყოს. ძალიან მეტად თეთრი თვალები აქვს. ეჯაშოს ყავს. მოდი, იცი რა ვქნათ, აი აქ. აი ეს ნაცრისფერია რა. მოყვითალო. კარგი, ახლა თვალებს გავუკეთოთ წერტილები. კიდე, ანუ, რას ვაკეთებ ხო? Shift D, size all the way down, size ძალიან პატარა. G და აი ესე, Shift D. აი აქ. ეს. ვაუ! მაგარია დავით, შეხედეთ თვალები. ვაუ! ხო, ეხლა ეს თვალები სახეს უნდა გაყვეს. არ ქონდა ეს თვალები ხო სახეს უნდა გაყვეს და შესაბამისად ესე იგი ავირჩევთ პირველ თვალს. აი ესე. და ეხლა ეს მოდი ჯერ აი ამ თვალებსაც მივცეთ ფერი new. აი ესე. ესე იგი ახლა აქ დავუმატოთ base color შავი. ესე. რაღაც აუჩიოთ აქ შავი. ვინა მეტანი ელამი აქვს თვალები. კი, ნამოტანი. ხო, ჯობია რომ გავუსწროთ. ძალიან ჯღადია. ჯი. მოიცადე. ეს. სასაცილოა რა გინდა. ძალიან სასაცილო კაცია. კი, სასაცილოა. ეს. ნილა. აი, აქ. აი ეს. ხუ. კვარტა რა საყვარელია. რა საყვარელია სერიოზულად. აუ, რა მაგარია. კარგი, მოდი ახლა ისი რა ვქნათ ეს თვალი რო გაყვეს აი ამ ბატონს, კარგი. მოდი ესე იგი ახლა აი აქ. ეს ორივე შეგვიძლია, ეს ყველა შეგვიძლია ჩვენ ახლა მოვნიშნოთ. ესე იგი აქ ახლა ამოთავშენ ახლა insert location და შემდეგ სულ ან მოიცადეთ მეგობრებო რაღაც მოვაფიქსა შეხედეთ შეგვიძლია ეს delete keyframes წავშალოთ მოვნიშნოთ ესეც და control P და object keep transform და გასაცი yes ესე აი მეგობრებო ჩვენი ძალიან პირველი კაცუნის ანიმაცია ხო კაცუნა რომელიც ხდება და ძალიან დაჭყეტილი თვალები აქვს შეგვიძლია ჩვენ ამას პირით გავუკეთოთ და როგორ curve შეგვიძლია რა ლამაზი იქნება ლამაზი იქნება ხო სერიოზულად მეგობრებო მაგ სერიოზულად ესადარია ბაჩვენი არქი ესადე ესე იგი shift A curve მოიცადე პირსაც გავუკეთოთ პირიც გავუკეთოთ ეს path okay mesh მოდი აქ mate tool empty singular on კაი curve-ში bizarre აბჭოთ ეხლა სად არის bizarre R Z R Y aha agera G I აქ R I აქ ეს bizarre curve შეიძლება აქ არ ჩანდეს ამიტომ ასაკ გადავიეთ არა უშო აი ეს თვალები აი ამ თვალებთან აი აქ რაღაც რო არის ხო ეს ხაზი ძალიან ჯვანია რაღაცა ხო საშინელ რაღაცას მოგაგონებს არ ვიტყვირას მოდი ესეთი პირი გავუკეთოთ ესე იგი G Y S G
ეს ეხლა მოდი ამასაც გავუკეთოთ add modifier და skin. ო, ნახე ამ skin რა აქვს. skin რო ქონდეს, შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენ აქ მარჯვენა ღილაკს დავაჭერთ თუ მაუსი გაქვს, ან თუ მაუსი არ გაქვს, თუ ლეპტოპი გაქვს, თუ ლეპტოპის მაუსი ხმარო, მაშინ მარჯვენა ქვედა კუთხეში ღილაკი და convert to mesh. და ეხლა ჩვენ აქ add modifier რო გავუკეთოთ, აქ გვექნება ჩვენ ეხლა skin. არა, modify არა. skin. ო, არა. Control 8. აი, ძვენიც. დაგელობაზია. არ მართლა. RZ GX არ შეხვიდე შეგითხოვოთ. მოდი ცოტა დავაპატარავთ. ადამიანს დავაპატარავთ. ადამიანი არ დავაპატარავთ. Size little bit. ჯღანი აქვს? ჯღანი აქვს ხო? არ არის ხო პირი ლამაზ? არა. აშკარად არ არის. არ არის. შენაბობ. GX. ანუ ხო, ზაკ. პირი, კარგი, ეს პირი აქ ქონდეს, მოდი. ეს პირი, ამ პირს ახლა ჩვენ რა ფერი მიცეთ, კარგი, შავი იყოს. შავი პირი ხო, შავი პირი. შავი პირი, რა კარგია ხარ, შავი პირი. კარგი, ახლა ეს პირიც, ეს ტანიც ავირჩიოთ და Control P object keep transform. ეს. ძალიან მაგარია. ყოჩა, გამოგვივიდა. ძალიან სასაცილო კაცუნა შევქმნი, ზუსტად რაღაცა 1-5 წუთი დაგვრჩერდა რომ ეს კაცუნა შევექმნა. დავისი ძვლები და ანიმაცია რაღაცა 1.5 საათი 25 წუთი. კარგი, ნახევარი საათი რაც უძლდება, კარგი. მე რა ამოძღივდა ეს კაცუნა რო გავაკეთეთ, თან ძალიან სასაცილო თავისი პირით. ხო, მელოდია უბრალოდ. და? მელოდია უბრალოდ. ხო, თმები არ გვიდა, არ გავაკეთოთ იყოს მელოდია, არ გვიშ. სასაცილო კაცუნა. მოდი ახლა იატაკიც შევღებოთ. იატაკი რა ფერი იყოს? იატაკი ჩვეულებრივ ლამინატის იატაკი. Base color, image texture და თქმა უნდა. ეს ახლა იატაკი გაშავდება, არ შეგეშინეთ. რა თქმა უნდა, ეგ თქვენ იცით. ჩემს მასვეობნები. ეხლა ეს აქ. აქ შევიდეთ ეს ჩემი ფოლდერი, სადაც ფოტოები მაქვს. კი ძალიან ბევრი მაქვს. იატაკი 1, იატაკი. დიახ, იატაკი. გაჩნდება ძი. ეს. რა ვარია? კარგი, მოდი ახლა ეს კამერაც უცბად ლამაზად გავამოძრავოთ, shift მოკაწავა. ეს პლეინი კარგად არ ჩანს. შენ კამერა ვაუჩეთ. ხო, კარგი, მოკლედ ესე იგი იყოს ეს ისე. ეს კაცუნა ესე იგი ახლა ამ კამერაში შეახდება. ხო, კარგი, ესე იგი ჩვენი ახლა ჩვენ აქ შეგვიძლია რომ პატარა ანიმაცია გავაკეთოთ. ეგ არის პატარა ანიმაცია და მე წინდა ენდი იყოს 30 და მოდი გავაკეთოთ ანიმაცია და ავიმახსოვროთ. კარგი, ვთქვათ. ესე იგი მოდი ესეთი პატარა ანიმაცია რო გავაკეთეთ, ახლა დავიმახსოვროთ. ესე იგი აქ TMP აქ ავირჩევთ ჩვენ დესკტოპს, გავაკეთებთ. დესკტოპი. კაცუნა. რა თქმა უნდა, ჯერ Control S-ით უნდა დავიმახსოვროთ და აქაც დავარქვათ. კაცუნა. ესე კაცუნა დამახსოვრებულია, ხო, დესკტოპი. აქ PNG-ს. ვიც? დესკტოპის ფაილი მასწავლებელმა აგახსნა. რა თქმა უნდა, აგიხსნა. ანუ აქ PNG აქ უნდა იყოს FF
FFPMG, რადგან აქ არ ჩანს ჩემი თავი იფარება. კარგი, არა შევს FFPMG აქ. ყველაფერი დანარჩენი არ გვინდა აქ შეცვლა არაფრის. ესე იგი აქ Windows 10, რაც თავარი ეგ ვიცით. აქ ესე. აი ესე და render animation. ანუ Ctrl F12, ხო? აბა დავიმახსოვრეთ ახლა თვითონ ფაილიც. ახლა render-ს გავუკეთებთ ანიმაციას. და ეს იქნება, ხო? ანუ frame 1-დან frame 30-მდე, ნუ ძალიან პატარა ვანძილია და აბა დაველოდოთ. 10 seconds later. Few moments later. 1 hour later. 2 hours later. 6.5 hours later. 1 eternity later. და აი მეგობრებო, დიახ, დაიმახსოვრა. 15 წუთის შემდეგ დიდი ალბათობით. ან 5 წუთი. 5 წუთის არ დაჭირდა რომ 30 ფრეიმამდე დაიმახსოვრებინა. კარგი. მოდი აბა ნახოთ. ჩამოვიდეთ. აგერ ჩვენ დესკტოპი აქ უნდა იყოს, აგერ კაცონა. ძალიან სასაცილო. ზერმეტად სასაცილო. ძალიან ცოტა ხნიანია. ხო. აბა სიარულიც რო შეძლებოდა, სიარულსაც გავაკეთებთ, მაგრამ არ მოგაცნენ სიარული თუ გინდა თქვენ თვითონ გააკეთეთ და შემდეგ ნახავთ ყველა ერთად. და მეგობრებო, მოკლედ, ამით გემშვიდობებით. აბა არ დაგავიწყეთ არხის გამოწერა ვიდეოს და ლაიქება და აბა ნახავთ ის.